იაპონია. Ამ მომავალი მზის ქვეყანა. რადიკალურად განსხვავებული კულტურა და ბევრისთვის საოცნებო ადგილი. აქ ერთმანეთს ერწყმის უძველესი ტრადიციები და უახლესი ტექნოლოგიები. სიწყნარე ტაძრებსა და ბამბუქის ტყეებში და ამავე დროს ქაოსური, გადატვირთული ქალაქები. ტოკიოს თანამედროვე ქუჩებიდან დაწყებული კიოტოს ძველი ტაძრებით გაგრძელებული, საბოლოოდ კი ოსაკაში ადგილობრივი კერძების დაგემოვნებით დასრულებული ერთად გავაცნობით იაპონიის კულტურას. მოემზადეთ ბუნების, გართობის, ტექნოლოგიების და კულტურის საოცარი შერწყმისთვის. ჩამოვედით იაპონიაში, მაგრამ შუაღამეა. ჯერ მივალთ სასტუმროში ბარქს დავყრით და თუ რამის თავი გვექნება, გავალთ მერე გავისეირნებთ ცოტას. აღმოჩნდა, რომ ორდღიანი მგზავრობის შემდეგ არაფრის თავი არ გქონდა, ამიტომ სასტუმროში მივედით და დავიძინეთ. ქალაქში რა თქმა უნდა საზოგადოებრივი ტრანსპორტით ვიმოძრავებთ, რადგან მაღალ დონეზეა განვითარებული. მეტრო მიდის თითქმის ყველგან და ძალიან პუნქტუალურია. გაჩერებაზე მოდის 1 წუთის ზუსტით, მაგრამ დაგვიანება იშვიათი არაა. თუმცა დაგვიანებაში იგულისხმება მაქსიმუმ 3 წუთი. ამ შემთხვევაშიც არაერთხელ აცხადებენ და მიზეზის მატარებლის შიდა ეკრანებზე ჩანს. მაგალითად, შეფერხება წინა გაჩერებაზე, ადამიანი ლიანდაგზე და ასე შემდეგ. ჩვენი პირველი გაჩერება შიბუია. The next station is Shibuya. Shibuya Scramblers ერთ-ერთი ყველაზე ტურისტული ადგილი იაპონიაში, სადაც ხალხი ყველა მხრიდან ქაოტურად იწყებს მოძრაობას და შუაში ერთმანეთს ერწყმის. იგი საათებში 2000-ზე მეტი ადამიანი გადადის ერთდროულად, რაც ამ ადგილს ყველაზე დატვირთულ გადასასვლელად აქცევს მსოფლიოში. ახლა ვართ შიბუიაზე და სურათებიდან და ვიდეოებიდან მგონია რაღაც ძალიან დიდი და გრანდიოზულია. მოვედით და ძალიან ისეთია. პატარა მინიატურულია. მიუხედავად ამისა, მაინც კარგი სანახავია. აქ გვაქვს ჰაჩიკოს ძეგლი. და სურათის გადაღებაზე დგას რიგი. ამავე ქუჩაზეა მეგა დონ კიხოტი, იგივე დონკი, ძალიან პოპულარული ფასტაკლებების მოლი. ამ დონკიში როგორც ხედავთ, ყველაფერი იყიდება. საპნიდან დაწყებული, როლექსის საათით დამთავრებული, კოსმეტიკა, სათამაშოები, ანიმეს რაღაცეები. ძალიან დიდია, 5 სართულიანია, მაგრამ ძალიან სივიწროვეა შიგნით და ბევრი ხალხი. და სხვათა შორის ასე მაღალი ფასი. დავბუდიალობ და ქვედა სართულზე დამრჩა ჩანთარი მიდია. ოკა ისე. ფიუ. ერთი ნახევარი საათია ძალიან სუბუქად დავდივარ რაღაც. თუმცა ჩანთა დამრჩენი. შიბუიას დათვალიერების შემდეგ შემოვედით ტრადიციულ იაპონურ რესტორანში, რომ გავსინჯოთ პირველი ადგილობრივი კერძი ოკონომიაკი. იაპონური ფენკეიკი, რომელიც მზადდება ბოსტნეულის, კვერცხისა და ხორცისგან, ან ზღვის პროდუქტისგან და რომელსაც მოამზადებენ ჩვენ წინ. ამასობაში კი უხსნის თორნიკეს როგორ გამოიყენოს ჩოპსტიკები და ტესტები გადაუღია. ოღონ ისე რომ ციცი არ გაიყაროს ან თვალში. კარგი გამოიყენება ისე და ძალიან მაგარი ჩანს ხო. აღმოჩნდა, რომ ოკონომიაკი არა მხოლოდ კარგად გამოიყურება, არამედ გემრიელიცაა და სასიამოვნო საყურებელია შენ წინ რომ ამზადებენ. აღვაუხრეთ აკაურობა. ოკონომიაკის შემდეგ დავაგემოვნეთ ასევე ტრადიციული იაპონური დესერტი. მოვედით ტაიაკის საჭმელად. სამგემრიელია. გიგან გავსაჭემა. შემდეგ გოძილაც გამოჩნდა. Round 1. მიუხედავად ყველაფრისა, იაპონიაშიც ნახავთ ქუჩებს, რომლებიც ბინძურია და სადაც უსახლკაროები ცხოვრობენ. სუგოებთან მოვედით. ის იმის ნაწილი მეგონა. ხალიჩის. თიო წაიყვანი არ გინდა? თუ დარჩენა მოგინდა. სუგო. აუ ეს რა ტიპია ნახე. ნასოყარელი. ტირის მე მგონია. დესერტის შესვენება. ტანგო. სპელი იქნება. არ შეწმო.
იაპონიაში აქვს წესი, რომ რასაც არ ეკლამებენ, ზუსტად ის უნდა იყოს პროდუქტიც. ვადასტურებ, ესეა. დღის ბოლოს ტოკიოს უძველესი ბუდისტური ტაძარი სენსოჯი მოვინახულეთ. ის ქალაქის უდიდესი და მისი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტაძარია, რომელიც ითვლება მსოფლიოში ყველაზე მეტად მონახულებად რელიგიურ ადგილად. ჩვენ როგორ ხოქ მისაჭერიანი ღილაკები ამათ აქვს, ღილაკები ოღონდ რომ მიაჭერ ხმოვან სიგნალს გაძლევს, როდის უნდა წახვიდე. სინათლეებისთვის. საერთოდ ჩემში ძალიან მაგარი ქვეყანაა, ჯერ ძალიან მაგარი ქალაქია, გამწვანებული და მოვლილია. თან მოვლილი ისე აქვს, რომ ნაგავი არ ყრია. ძალიან იშვიათად შეხვდები რაღაც ის დაგდებულს მიუხედავად იმისა, რომ ბუნკერები საერთოდ არ ულაგიათ, ან რაღაცა ნაგავი თუ გაქვს, ვერ გადააგდებ. თვითონ ხალხი მაგარი წესიერი და ძილობიანია და ყველაფერზე გიღიმიან და ძილობიანად გელაპარაკებიან. სადღაც შემოვედი 2 წამით ტუალეტში გავედი და ჩანთაძირს დავდე და რომ მოვედი დამოხვედრეს კუთხში ჩადებული. აი ესეთი ხალხია. სხვათა შორის ან რომ მეგონა ვიდეოებიდან და სურათებიდან რომ რაღაცა ძალიან გრანდიოზული ის არის. ეს შიბუიას გადასასვლელი მაგალითად რომ ველოდები რომ აი ძალიან დიდია და სხვა ხალხი და რაღაცა ეგეთი სახშინელება რომ ხვალ აღმოჩნდება რომ გაცილებით პატარა რეალობაში ვიდრე ვიდეოებში და სურათებში ჩანს. და ზოგადად მთლიანი ქვეყანა ეგეთი არის, ყველაფერი შედარებით პატარა აქვს, ჩვენც ძალიან ვიწრო აქვს, ერთი მანქანათმშენებლობის ეტევა და მეტრო აქვს ძალიან მაგრად გაკეთებული. ყველგანი ხვალ აბსოლუტურად მეტროთი. უბრალოდ ცოტა ჩახლართული არის, იმდენი ხაზი აქვს და შეიძლება შემთხვევით სხვაგან ჩაჯდე და საერთოდ სხვაგან აღმოჩნდე. აი ეგ არის. ხოლე ხა დავიძინებ. წავედი. მეორე დღეს გადავწყვიტეთ სამურაის ხელოვნებას დავუფლებოდით. Be a samurai, you need to be born in a samurai family, or get married to a samurai, or adopted by a samurai, or buy a ticket for this museum. ამ მუზეუმში გავიგეთ საინტერესო ინფორმაცია როგორც სამურაების და ნინძების შესახებ, ასევე იმის შესახებ თუ რატომ მოძრაობენ იაპონელების საპირისპირო მიმართულებით. The katana is the spirit of the samurai, privilege of the samurai. You don't let other people touch your katana without respect. That's a challenge. So, if that happens, 2 samurais have to start a duel in the street. And the street will be full of dead people. So, instead of that happening, we keep on flexing. We are going to have a competition. ბოლოს შეჯიბრებაც გაიმართა, რომ გამოგვევლიდან ჩვენ შორის ყველაზე უფრო ნინძა. ჩემსას რაზვალია. ან მე მაქვს რაზვალი. დაინახე. ჭერზე შემოაგდვა. Ho. Who's through this one? You and who's through that one? You two are both going to be finalists. Congratulations! Finalists. 3, 2, 1, go! სამწუხაროდ ჩემგან ნინძა არ გამოვიდა, ამიტომ ისევ სამურაიობას მივაწექი. お前はもう死んでいる。ეხლა ვართ აკიჰაბარაში. ეს არის ტოკიოს ანიმე რეგიონი, ანუ ძალიან ბევრი მაღაზია, სადაც ანიმეს პროდუქციას ყიდიან. ძირითადად ფიგურებს, მაგრამ ტექნიკის მაღაზიებიცაა. აკიჰაბარას ელექტრონული ქალაქი არის შოპინგ რაიონი ტოკიოს ცენტრში, სადაც ნახავთ ანიმე პროდუქციას, თამაშებს, თემატურ კაფეებს, მეიდ კაფეებს და ცხოველების კაფეებს. აი იაპონიის ელიავა. ასევე რეტრო ტექნიკის მაღაზიებს, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ ძველი სათამაშო კომპიუტერები, დისკები, კარტრიჯები და უამრავი რამ. თუმცა მაღაზიებში ფასები მისაღებისგან შორსაა. ვიღებია. ის რატო 3000 ლარი? 500 ლარებშია ყველაფერი. ხორბერა მიხე. PlayStation 5-ებია 1000 ლარებში. ესე ვიწრო ქუჩიდან შემოდიხარ. მაღაზია გარეთ კი არის, არის სადღაც ჯურგმულებში. მაღაზიებს აქვს დაკავებული მთელი შენობა, როგორც ჩანს სართულებად აქვს დაყოფილი. ეს კი იმას ნიშნავს, რომ თუ არ იცი რას ეძებ, ესე აქეთ-იქით ყურებით რთულია მიგნება. რადგან მაღაზიების უმეტესობაში მისასვლელად საჭიროა შენობაში შეხვიდე და ლიფტში მოძებნო, რომელიც სართულს აწერია სასურველი მაღაზიის სახელი. დესერტის შესვენება, მისტერ ვაფლი.
საკმაოდ პოპულარული დესერტი იაპონიაში. ეს არის იოდობაში აკივა. სოფლიოს ყველაზე დიდი ელექტრონიკის მაღაზია. გიგანტური ტექნოლოგიის მაღაზია ტოკიოს გულში. აქ იპოვით თითქმის ყველაფერს, რაც კი ტექნიკასთანაა დაკავშირებული. თითოეულ კატეგორიას საკუთარი სართული უჭირავს და უბრალოდ დათვალიერებასაც კი მთელი დღე სჭირდება. ძალიან ბევრი რაღაცა არის ამ აკიხაბარაში. ძირითადად ფიგურინები და ჰობი მაღაზიებია და საკმაოდ ძვირებია. და ძალიან დამღლელია. აქეთ-იქით ბოდიალი წავალთ ახლა რამეს შევჭამთ. ეს რამე კი იაკინიკო იყო, სადაც უბრალოდ უმიხორცი მოაქვს და შენ თვითონ უნდა შეწვა პირად გრილზე. დღის ბოლოს კი TeamLab-ს ვეწვიეთ. TeamLab Planets. ეს არის უნიკალური ინტერაქციული ხელოვნების მუზეუმი ტოკიოში, სადაც სტუმარი არა მხოლოდ დამთვალიერებელია, არამედ თავად ხდება ხელოვნების ნაწილი. ოთახებში სარკისებრი იატაკი, ცვალებადი ციფრული პროექციები და წყლით სავსე დარბაზებიც კი გვხვდება. ინსტალაციები რეაგირებს შენს მოძრაობებზე, რაც საოცარ, შთამბეჭდავ გარემოს ქმნის. ყველაფერი ისეა მოწყობილი, რომ თითქოს სხვა სამყაროში შედიხარ. მისი მიზანია სიმშვიდე მოგგვაროს. თუმცა ხალხის ხმაურის და ყაყანის ფონზე ჩემთვის არაფერი მოუგრია. და იაპონია რა იაპონია თუ დღის ბოლოს გიგანტური რობოტი არ გამოგეკიდა. დღევანდელი დღეც მორჩა და წავედით სახლში. დღეს ვიწყებთ ტოკიოს ერთ-ერთი ყველაზე ელეგანტური უბნიდან გინზადან. აქ მდებარეობს ნისანის ფუტურისტული შოურუმი. Nissan Crossing, გინზას ცენტრში მდებარე თანამედროვე შოურუმი. აქ გაქვთ შესაძლებლობა დაათვალიეროთ ნისანის ყველაზე შთამბეჭდავი, როგორც რეალური, ასევე კონცეპტ მოდელები. მაგალითად Skyline GT-რის ელექტროვერსია. Formula E, მთლიანად ელექტროფორმულას მოდელი. Fairlady Z, მექანიკური გადაცემათა კოლოფით, რომელიც შეგიძლიათ აქედანვე გაიყვანოთ. და რა თქმა უნდა ლეგენდარული GT-R, იგივე R35. და ბოლოს Nissan-ის ელექტროძაღლი, რომელიც წესით ჭკვიანია, მაგრამ მოსწახილზე ჩემთან არ მოვიდა. აქ ტექნოლოგია და დიზაინი ხელოვნების დონეზე აყვანილი. შემდეგი გაჩერება ტოკიოს სიმბოლო, ტოკიოს ანძა. 333 მეტრიანი რკინის გიგანტი, რომელიც ეიფელის სტილში აშენდა. ბილეთები ვიყიდით და ეხლა ავალთ ტოკიოს ანძაზე. ჩვენ ვართ ტოკიო თაუერის ზედა სართულზე, რომელიც არის 250 მეტრზე. დღეს ანძა მხოლოდ საკომუნიკაციო დანიშნულების ობიექტი აღარ არის. ის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ტურისტული ღირსშესანიშნაობაა ტოკიოში. ვიზიტორებს ეძლევათ საშუალება სიმაღლიდან გადმოხედონ ქალაქს და პანორამული ხედით დატკბნენ. თუმცა ეს ხედი ღამით უფრო ლამაზია. ეხლა შემოვედით Red Tokyo Amusement ცენტრში, რომელიც არის ტოკიო თაუერის ძირში. აქ AR ფეხბურთი. ტოკიო Red არის ვირტუალურ რეალობაზე დაფუძნებული გასართობი ცენტრი. აქ შეგიძლიათ ითამაშოთ ფეხბურთი, შეეჯიბროთ ბოლაში ერთმანეთს. თამაში ერთმანეთს უნდა დაახსნიან, რომ მოუგონ. ან მოირგოთ ეგზოსკელეტონი და გალახოთ თქვენი მეგობარით. Okay, let's go. The pass in the face on the straight line. Let's go. Okay, that's nice. Nice pass. Tokyo Tower-ი ვნახეთ, Tokyo Red-დანაც გამოვედით. ეხლა მივიდივართ მანქანების შეკრებაზე, აკიჰაბარაში.
აუ ეს თუ ჩვენია ძალიან გამიხარდება. არ არის ჩვენი მეწყინა. ეს იმედი არ იქნება. საკმაოდ ბევრი ხალხია, შაბათი და პარასკევი ყველაზე დატვირთული დღეაო. და დღეს საკმაოდ ბევრი პოლიციაო. უბრალოდ ერთი ძმა ფიქრებს, რომ 4 ვართ. 4-ვე ერთ მანქანაში უნდა ჩავსხდეთ. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მინივენი არ არის. დავიძარით. ჩვენ გიწყავს Honda Civic 2018-იანი. ესეც ჩვენი მანქანა. აკი ჰაბარიდან სპორტული მანქანების კოლონა ერთდროულად დაიძრა და ტოკიოს გზატკეცილების და ცისარტყილას ხიდის გავლით დაიკოკუს პარკინგისკენ ავიღეთ გზაზე. გზაში სასიამოვნო მონოსანახაობა გვქონდა, რადგან გარშემო სულ ლეგენდარული იაპონური მანქანები. Skyline, GTR, Lancer Evolution, Mitsubishi Eclipse მოძრაობდნენ და სხვა. და ბოლოს როგორც კი მივახციეთ დაიკოკუს პარკინგს, ნამდვილი ავტომობილების ფესტივალი დაგვიწყდა. დაიკოკუს პარკინგი გარშემოიძრა ტოკიო დრიფტში, ფორსა სამშვილო დრიფტაობა. really charted. ეს არის დაიკოკუ პარკინგი. რა BMW სურებს, ბატონო, მე უნდა ვთქვი. აკიკრიბებიან ყველა დატუნინგებული მანქანებით, პატრონებით, JDM-ებით და ყველა ფოტოს ვიღებს ვერ გავილეცასილა. და ნეონის ძირები, რომელიც არ მინახავს, მე მგონი ფორსაჟის მე ლაივში მით უმეტეს არ მაქვს ნანახი. ყველანაირი მანქანა ნამდვილი, ძვირიანი, იაპონიანი, პუნტიანი. ერთი უპატრონო მანქანები არ არის. განაჩენი ყველანაირია. ვეცებდი და აკე ვიპოვე. არის თუ არა ეს RX-7? სამწუხაროდ აქ ამ მანქანების მტრებიც იყვნენ ბუგაროკები. legenda. Shonis Lanceri გაიჩნდა. ოლოკერის მანქანების პარადი დაიწყო. JDM-ის მანქანა გაიწყო. Prius-ი ყველგან არის. ეს ვინ შემოუშვა აქნედან? McLaren. აქ დაიკოკუზე ის არის, რომ არ შეიძლება აქ შეკრება და დღის ბოლოს პოლიცია მომდის და შლის ხოლმე აქაურობას. წესების მოყვარული ხალხი ეძახე და აქედან გასვლაზე კი აღმოულებენ და გიჟები მithpatიან. დაიკოკუს პარკინგის დატოვების შემდეგ მანქანების კოლონა ნეონის ნათურებით განახლდა და ღამის ტოკიოს ქუჩების გავლით დავიძარით ცენტრისკენ. ეს არის ჩვენი შეკრების ბოლო ადგილი, ტოკიო სანძა. ტოკიო სანძა ღამით სრულიად განსხვავებული სანახავია განათებაზე. JDM მანქანების გვერდით. წავით ახლა აკი ხაბარაში უნდა დავბრუნეთ და მერე სახლში. აკე ეს გვაყალდა დღეს. და გამოვედით და გაიჩნდა აქ. ეხლა მოვედით იმ რამენების ადგილას, სადაც ჩვენმა გიდმა მოგვასწავლა. ოღონდ არაფერი არ არის ინგლისურად. რო შეიხედები არც ხედან ტურისტები, მარტო აქაურების ხედან. აქ უკვე თავ შეძლებს და გვარად. ოღონდ ქეშით მარტო.
მე ეს შეგავშიგნით, აძლევ და გაძლევენ რამენს. აუ, ხელა მოვიდა. აი ამას ქვია რამენი. ძალიან გემრიელია. ესეთი გემრიელი აქვს, რაც საყვარ არაფერი არ მიჭამიაჭე. რამდენი რაღაც გავსინჯეთ ვიღაცების რჩევებით და ისე და ყველაზე გემრიელი ეს გამოდგა. კაკაოს რჩევით. დღეს მთელი დღე დაეთმობა ფუჯის მთის მონახულებას. ამისთვის ვეწვიეთ ჰაკონეს, რომელიც პირდაპირ ანიმედან ამოღებულ ქალაქს გავს. მოწესრიგებული ქუჩები, ლამაზი ბუნება, კამკამა მდინარე და ფონად მთა. დღეს ჩამოვედით ფუჯის სანახავად. კაი ამინდი დაგვემთხვა, ამიტომ გამოჩდება. ამოვედით თუ არა აქვე არის ჩაის სახლი და აქ ვისაუბრებთ და გავალთ ტბისკენ. ის არის ამაკასი. გემრიელია. რატო იჭხანებოდა ის ხალი ვიდეოში არ ვიცი. იმას იგიც გოლის სახია ხო. ეს იჭმება თუ სამშენებლო რომელიც არის. აი ამას მართლა რეზინივით ამ. წავიხე მსეც და ეხლა გაუდგებით გზას. ტყის ბილიკი მიუყვება ძველ ტოკაიდოს გზას, რომელიც ედოს პერიოდში ტოკიოს და კიოტოს აკავშირებდა და სამურაებისა და მოვაჭრეების მნიშვნელოვან მარშრუტს წარმოადგენდა. ჰაკონეს მთავარი ღირსშესანიშნაობა აშინოს ტბა, ვულკანური წარმოშობის ტბა, რომელიც მშვიდ დაკრიალა წყალში ფუჯის მთას ირეკლავს, განსაკუთრებით მოწმენდილ დღეებში. ტბაზე შესაძლებელია ნავით გასეირნება. ტბის პირას დგას ჰაკონეს ერთ-ერთი ყველაზე ამოსაცნობი ელემენტი, თორიის კარიბჭე, რომელიც ჰაკონე ჯინჯას ტაძარს ეკუთვნის. წითელი ტორების რიგი და მწვანე ტყის ფონზე მდებარე ტაძარი ვიზუალურად იმდენად შთამბეჭდავია, რომ ხშირად ჩანს იაპონურ გზამკვლევებსა თუ სარეკლამო ბარათებზე. მოვედით ცნობილ კარიბჭესთან. შორიდან არ ჩანდა რომ რიგი იყო და მოვედით და ეგ სურათის გადასაღებად რიგი. ეს ხიარი. ჯინჯას ტაძარში შეგიძლია პატარა ზარის დარაკვით ღმერთებთან მოითხოვო კონტაქტი, რომ ლოცვა მოისმინო. აშინოს ტბაზე მოძრაობს მეკობრეთა ხომალდი, რომელსაც მგზავრები ტბის მეორე მხარეს გადაჰყავს. იაპონელი მეკობრე არ გაიშვა არსად, სუმიმასენით რო გძარცვავს. აქამდე გემით მოვედით, ესე იგი და ეხლა მთაზე უნდა ავიდეთ საბაგიროთ. ჩვენ გონდოლათი ამოვდივართ და ეს გზაზე მანქანებით ვინც ადის იმათთვის არის საცობი. ამოვედით, ეს ითვლება აქტიურ ვულკანად. აქედან მიდმიაქვთ ცხელი წყალი ჰოთ სპრინგებში, აქვე რაც არის. პლუს ხარშავენ კვერცხს, ის მოხარშული კვერცხი შავი გამოდის მე. და ცუდი სუნდროს. ესეც ჩვენი გოგირდზე მოხარშული შავი კვერცხი. წესი ვაფერ მოხარშავე. ჩვეულებრივი კვერცხია. просто გარედან არის შავი. შავი ნაყინი. ფუჯი და ნაყინი, აბა ფუჯი. აი ამით ჩამოვედით ზემოდან. ეხლა გადავჯდებით მატარებელზე და დაუბრუნდებით ჰაკონეში. მატარებელი ჰაკონეში დახვეული გზებით ჩავიდა და საკმაოდ სანახაობრივი ადგილები გაიარა. ჩამოვედით მატარებლიდან, ეხლა წავალთ მოძებნით hot springs. გავდივართ hot spring-ში. არც ისე შორსაა, მაგრამ ძალიან აღმართებია სავალი.
დაჯავშნა ჭირდებოდა თურმე. მოვასკდით ამ ხელა აღმართზე და ჩემი ფეხები დავრჩით დაუბანლები. დღევანდელ დღეს მორჩა და გავწავალთ კიოტოში შინკანსენით. ეს არის შინკანსენი და კიოტომდე ჩაგვიყვანს 2 საათ ნახევარში, ანუ 450 კილომეტრს გაგვატარებს 2 საათ ნახევარში. წავედით. კიოტო იაპონიის ძველი დედაქალაქი. ტოკიოსგან განსხვავებით, სადაც ფუტურისტული არქიტექტურა და ტექნოლოგია დომინირებს, კიოტოს სიმშვიდით, ტრადიციით და ბუნებასთან ჰარმონიით გამოირჩევა. აქ ქუჩებში გასეირნებისას შეამჩნევთ ტრადიციულ ხის ნაგებობებს, სახლებს, ტაძრებს. აქვე ნახავთ ნიშიკის მარკეტს. ეს კიოტოს შუაგულში მდებარე ქალაქის კულინარიული ცენტრია. საჭმელს რო ყიდიან, როგორ გამოიყურება იმისი მოდელი უდევთ ხოლმე. აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ ნებისმიერი სახის ზღვის პროდუქტი, რომლებიც დახლებზე საკმაოდ სანახაობრივად და მათი საღიმძრელად აქვს გამოყენება. ძალიან მაგარია. უჭირს ჯიოს მაინც, ებრძვის რაფეხას, ეს გიორგები და ზღვის მონსტრები რა. ახლა მოვედით საკეს გასასინჯად. გამპაი. გემრიელია. ნიშიკი მარკეტიდან გამოდიხარ თუ არ არის ვენდისი. რატო გამოიჭხია? რატო გეკონათ რომ კაი იდეა იყო არის. ალბათ ამერიკელები მაინც აქ შემოასკდებიან მე იმას რომ გამოივლიან. ქალაქი ბუნებასთან ჰარმონიაშია. მდინარე კამოს ნაპირები იდეალური ადგილია მოსასვენებლად და სასეირნოდ. კამკამა წყალში კი ხიდიდანაც კი ჩანს როგორც ფსკერი, ისე მისი ბინადრები. მიდი დინამიტი ჩაუგდე გააფართხალე. დღის ბოლოს შეგიძლიათ ტრადიციულ რესტორანს ესტუმროთ, რომელიც ვიწრო ქუჩების გავლით, ხის ფასადის უკან იმანება და თქვენივე მომზადებული ვაგიუ სტეიკი და სუში მიირთვათ. თავისი სრული კურსით, მისოს წვნიანით, ბრინჯით და დესერტით. ჩვენი გვაკეთებინებენ სუშის. ხომიაყენა მინიმალე ჭამე არ მოვიდეთ და გინახოს. ცოტა ძვირიანი რესტორანი არის. დაახლოებით 700 ლარი. ეს ქალაქი დღისითაც და ღამითაც ცოცხლობს და შეგიძლიათ მუდმივად რაღაც საინტერესოს მოკრათ თვალი. თუმცა მისი მცირე ზომის გამო აქ ტურისტების სიმრავლე უფრო მარტივად შეიმჩნევა. კიოტოს მეორე დილას ვიწყებთ არაშიამას ბამბუკის ტყეში. ეს ერთ-ერთი ყველაზე ფოტოგრაფირებული სანახაობაა იაპონიაში, რომელიც 7 და შთამბეჭდავი ადგილია. ბილიქს ორივე მხარეს მიუყვება ბამბუკის მაღალი ხეები. ზეკი ფოთლებში ნაწილობრივ აღწევს, რომელიც ლამას სანახაობას ქმნის. ტაძრის ტერიტორიაზე თუ შეხვალთ, შესაძლოა შეხვდეთ ბუდას. რა თქმა უნდა, თუ შესვლის საფასურს გადაიხდით. რეალობაში კი ეს უბრალოდ ბამბუკის ტყეა. რა თქმა უნდა, ლამაზი ადგილია, თუმცა ხალხმრავლობა ყაყენი და საპირისპიროდ მომავალ ხალხზე მუდმივად გვერდის აქცევა არც ისე სასიამოვნოს ხდის აკაურობას. მაგრამ ბოლოსკენ ხალხის რაოდენობა იკლებს და მდინარის ლამაზი ხედიც იშლება, რომელიც გიბლის ანიმედან ამოღებულ სცენას გავს. ტყესთან ახლოს მდებარეობს მაიმუნების პარკი, სადაც ვიზიტორებს შეუძლიათ ცხოველებს ღია სივრცეში დააკვირდნენ. თუმცა მე ამის სურვილი არ გამჩენია, რადგან თბილისშიც საკმარის მაიმუნებთან მიწევს ურთიერთობა იაპონიაში რო არ ვიარო. კაცურას მდინარის ნაპირით გაყოლის შემდეგ მივადექი ტოგეცუკიოს ხიდს, რომელიც 155 მეტრის სიგანის მდინარეს კვეთს და რომელიც პირველად აშენდა 836 წელს, მთლიანად ხისგან. თუმცა ამის შემდეგ არაერთხელ დაინგრა ან გადაწვეს და ბოლოს კი 1930 წელს აღადგინეს. ამ მდინარის ნაპირას მდებარე სასახლება ტიპიური იაპონური სტილისაა. ვიწრო ქუჩები, გზები, რომლებსაც ლიანდაგები კვეთენ და რომელზეც მოძრაობს ძველი ტრამვაის ვაგონები. ეს მზიანი ამინდი დაგვემთხვა. ბამბუკების ტყე, არაშიამას ბამბუკების ტყე ვნახეთ უკვე, ახლა წავალთ ნახავთ ორი გეითებს.
1000 კარიბჭე. წესით ხალხმრავალი ადგილია ძალიან. და მან დროს შრაინი არის, მაგასაც ნახავთ. ალბათ. კიომიზუდერაში მოვედით, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხია. საშინლად ბევრი ხალხია. როგორც ჩანს, ექსკურსიების დღეა დღესაც ძალიან ბევრი მოსწავლეები არიან. ტურისტებზე რო არაფერი აღარ ვთქვათ. ამაზე ადგილი კია. კიომიზუდერა ითარგმნება როგორც სუფთა წყლის ტაძარი. ეს 1200 წლის ბუდისტური ნაგებობა მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია, რომელიც ჩაფლულია ოტავას მთის ტყეში. აქ ხშირად დაინახავთ ტრადიციულ ტანსაცმელში გამოწყობილ ხალხს, როგორც ადგილობრივებს, ისე ტურისტებს. ტაძრის ეზოში ოტავას ჩანჩქერი სამარხად იყოფა. თითოეულიდან დალევას განსხვავებული ეფექტი აქვს. დიდხანს სიცოცხლე, წარმატება და წარმატებული სასიყვარულო ურთიერთობა. მაქსიმუმ 2 არჩევა შეიძლება, რადგან სამივედან დალევა ღორობად ითვლება. ეს ბუდისტური ტაძარია, როგორც ჩვენ შესვლის წინ ფეხზე უნდა გაიხადო. ტაძარში რელიგიის მიუხედავად შეგიძლიათ ეწვიოთ და პატივისცეთ ბუდისტურ ტრადიციებს. ძალიან დაცხა გარეთ, ისე დაცხა თავი ამტკივდა, მე პირადად. თქვენ არ ვიცით, თქვენ მე მგონი მანამდე წტყიოდეთ. როგორც დანარჩენი ყველაფერი, ტეპსიც მაგარი უცნაური აქვს. გავსინჯოთ აბა. გემრიელია. გიკვირდება და იაპონიას ძალიან ბევრი სახასიათო ადგილი აქვს. თუმცა ალბათ ყველაზე სახასიათო ფუშიმი ინარის გორაზე გაშენებულ ბილიქს მიუყვება. ეს არის 1000 ტორიის კარიბჭე. აქედან იწყება ეს ტორი გეითები. დასაწყისშივე სურათებს იღებენ და გახიდულები არიან შუაში. თითოეული კარიბჭე დონაცია პიროვნებისგან ან კომპანიისგან, რომლის სახელი და დონაციის თარიღიც კარიბჭეს აწერია. ფუშიმი ინარის შინტოისტური ტაძარი შეიძლება ყველაზე წმინდა ადგილად ჩაითვალოს ამ რელიგიაში, რადგან ტორიის კარიბჭეში გავლა ნიშნავს წმინდა ადგილის დასაწყისს. აქ კი 1000 მსგავსი კარიბჭეა გასავლელით. მართლა 1000-ია? 1, 2, 112, 208, 209, 996, 99. ერთი ახლია. უწმინდურების უმეტესობა შუაგზიდან უკამბრუნდება და პიკს მხოლოდ რჩეულები აღწევს. ატომაც უკეთეს ხეთს ველოდებოდი. რავი, ქალაქი არა, განათებული ქალაქი. ეს ძალიან დავიღალეთ, ეხლა შევჭამთ, დავიძინებთ დახვალე ოსაკაში. ოსაკა, ყველაზე არაიაპონური ქალაქი. ტოკიო დახვეწილი, მორიდებული და ზრდილობიანია. კიოტო მშვიდი, ტრადიციული და სულიერი. ოსაკა თავისუფალია, ხმაურიანი და მოურიდებელი. აქ ადამიანები ღიად საუბრობენ, ხმამაღლა იცინიან. ზედმეტად არ ცდილობენ ზრდილობიანები იყვნენ. მთავარი სანახაობა ქუჩის საკვებია და ქალაქის დევიზია ყუი და ორი, რაც ნიშნავს ჭამე სანამ გაკოტრდება. ჩვენ გაკოტრება ტაკოიაკით დავიწყეთ. ამოით ესეც ადგილს მეოთხე სართულზეა. ტრადიციული იაპონური სახლივით ფეხზე გახდა სითხოვე. მაგრამ ასწორებს ესეთი ტატამი. როცა ქორთ ესეთ ადგილას არ ყოფილვართ ჯერ. პანელობიო მოგვიტანეს, რომელსაც დიდი ამბობს, რომ ქვია ედამონი. იაპონური ქუჩის საკვების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სახეობა, რომელიც წარმოიშვა ოსაკაში. ეს არის 8 ფეხას პატარა ნაჭრები გახვეული ბილცომში და შემწვარი. თავზე კი ბონიტოს ფანტელები, იგივე თინუსის თხელი ნაჭრები, რომლებიც ბორთქლზე ცეკვავენ. გარედან ტაკოიაკი ოდნავ ხრაშუნა. შიგნით კი ცხელი და რბილი ტექსტურა აქვს. გადამეტება არ იქნება თუ ვიტყვი, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე გემრიელი რამაა, რაც ოდესმე გამოსაჭრებს. ქუჩის საკვების ხიბლი მისი მომზადების პროცესია, რომელიც ჩვენ წინ ხდება. თუმცა ყველაფერი გემრიელი არ არის. როგორც გიორგიმ თქვა, განსაკუთრებული არაფერი. ოსაკაში ასევე გავსინჯეთ ცნობილი ბიძია რიკუროს იაპონური ჩიზკეიკი. ჩვეულებრივი ჩიზკეიკისგან განსხვავებით ეს უფრო ჰაეროვანი და ფუნფულაა და ნახევარი-საათი რიგში დგომაძებს. ყველაზე ცნობილი იაპონური ჩიზკეიკი ვიყიეთ, ახალ-ახალი გამომწვარი.
რადგილია. პუმპულა. პუმპულა. ისე ლაბება. გორგი მოაკბიჩა ერთი და არ მოეწონა. იგი გავიდა ბოლოში ოღონდ ქიშმი შეხვდებით. ძალიან სასიამოვნო ტექსტურა აქვს, თუმცა სულ ეს არის. აი სან კვერცხი. ტექსტურა. კვერცხის გემოდაყრავს. სამწუხაროდ ამ ჩიზკეიქმა იმედები ვერ გაამართლა. არ გეკადრება შენ. აუ ხელა მჭამელ კაცი. იგარი. ალტერნატივა წეღარო გატეხეს ძალიან ისე დაიწელა, მაგრამ ნახე რომი არის. ქალაქის გული, დოტომბორი. ფერადი განათებებით მოჭედილი ქუჩა. აქ ნახავთ გლიკოს მორბენავს. დონკის ოვალურ ეშმაკის ბორბალს, რომელიც გარედან კარგია, მაგრამ შიგნიდან არაფერი ჩანს. ინა შუშა აქ ძალიან დაკაცრული და ბინძურია და კარგად არ ჩანს მაინც და მაინც. არც ხედია ისეთი, რომ გაოცებული დარჩე. ჩავედით, გავაგზავნეთ თვალიერება. ასეთი კრევდი. იმ ჯონგუნს თუ ამერიკაში კი იაპონიაში შევხვდებოდი. ძალიან პოპულარული ადგილია, აქ იღებენ პოზას ესე, ხელებაწეული და ფეხაწეული. Prepato mandesne. შემდეგი გაჩერება აკვარიუმი. ეს არის ოსაკას აკვარიუმი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი აკვარიუმი მსოფლიოში და ყველაზე დიდი იაპონიაში. 1990 წელს, როცა ეს აკვარიუმი გაიხსნა, ის ყველაზე დიდი იყო მსოფლიოში. თუმცა ამის შემდეგ არაერთმა გადაუსწრო. აქ ნახავთ 420 სახეობის წყლის ბინადარს, ჯამში 29000. დაწყებული გიგანტური ვეშაპისებრი ზვიგენებითა და სტინგრეით, ასევე ნახავთ ზვიგენებს, ობობა კიბორჩხალებს, უამრავ პატარ-პატარა თევზს და უცნაური შესახედაობის მედუზებს. სახეზე ღიმილი სევდა არ შეგეთყოდ ბიჭებო. კოვზით ხრის მეტი იცი რამეში კამბალა. ესეც აკვარიუმი. არის ახლა ეშმაკის ბორბალი. ხედი ეშმაკის ბორბალიდან. ეს არის ბოლო დღე იაპონიაში და ბოლო დღე როგორც ყოველთვის ეთმობა საჩუქრების ყიდვას. ამ ხელა არჩევანი გვაქვს. იქნება ახლა მაინც ამომივიდეს ამ წესიერი. იგივე ამომივიდა? მართლა? ო, ეს ახლა გეცა. მოქცევ არ გამოგავიდა. მე ახლა უჩილებ ამას. ბანძი ქვეყანა გეუბნები რა. ყველაზე დებილობა ფრუტი რომელიც არის ჩამომივაგდა ეს 3J. ჩამოსაგდაებში რომ მაგარი რაღაც გავაძრე. ოპა. უკრავს კიდევაც. ეხლა მოვედით კრეინ თამაშების მაღაზიაში, დაწესებულებაში. ახლა და ჯიგო. აი აქ მე ჩამოვაგდრა ჯი. ჩაოპლაუდი.
მოთხლიხე რაც მქონდა ხურდები და მაინც ჩამოვაგდე. ამ crane game-ებში ესენი ჩამოვყარე. მეტი ვერ შევძელი. რაც არის ეს არის. არკადე ცენტრები იაპონიაში პოპულარული გასართობის სივრცეებია, სადაც ნახავთ ვიდეო თამაშებს, მუსიკალურ რითმულ თამაშებს, გამწე აპარატებს და სხვა მანქანებზე დაფუძნებულ გასართობებს. აქ გასართობად დადიან როგორც ჯგუფურად, ისე წყვილები და როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს, ყველაზე ხშირად ხალხი აქ მარტო დადის და განსაკუთრებული ოსტატობით ფლობენ ამ აპარატებს. ასაკი კი შეზღუდული არაა და საკმაოდ ასაკიან ხალხსაც შეხვდებით. სასუშეში მოვედით. თან ისეთი არის, რომ ესკალატორით ჩამოდის და ნებისმიერს აიღებს შენით რომელიც კიდე და მე თეფშევის მიხედვით დაეთილიან რამდენი უნდა გადაიხადა. შეგიძლია რომელიც მოგეწონება დაავლო ხელ და აიღო. სამწუხაროდ ერთ-ერთი პირველი რასაც ხელი დავალა იყო კრევეტების სუში, რომელმაც შიგნიდან და მსუსხა და მეგონა რომ ალერგიული შეტევა მექნებოდა. 20 წუთი ადგილიდან არ ვიზროდი იმ იმედით, რომ თუ რამე დამემართებოდა სასტრაფოში აქაურები დარეკავდნენ. საბედნიეროდ გადავრჩი. იაპონურ მოგზაურობას კი საბოლოოდ დადებითად შევაფასებდი, რადგან ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე უნიკალური და განსხვავებული ადგილი, სადაც ნამყოფი ვარ. მედია საინტერესო გამოვიდა. თუ მოგეწონათ გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.